ექსპერტიზების შედეგად, ცოცხალ პირთა ექსპერტიზის შემთხვევაში მსუბუქი ხარისხის დაზიანებებს და შესაძლებელია ის იყოს მიზანმიმართული ქმედება. თემურ ხადურის გვამზე ასევე აღინიშნებოდა უსწორო კიდეებიანი ჭრილობა თხემ-კეფის მიდამოში, ესეც არა კაცების საქციელია. ჩარცხმა მოგურდვა როგორ ჩვევიათ მაგათ და ვინც ეს გააკეთა, იმას პასუხი არ უნდა აგოს იმას? ვინც ეს გააკეთა, რასაც გაძლევს პასუხს, არ უნდა აგოს პასუხი ვინმე? ვერ დადგინდა ხალხო, ჩემი შვილის გარდაცვალების მიზეზია ამ ყველაფრის მერე ვერ დადგინდაო. საათი დრო ვერ დადგინდაო. ანუ რა გამოდის? ჩააყურყუმალეს, ურტყეს, უცემეს, არ გამოურიცხავ პოლიციის შენობაში ყავდეთ წაყვანილი როგორც ბევრი ახალგაზრდა, დამწვრეული, ნაბეგვი და მერე გამოგდებული გარეთ. ასე ჩვევიათ მაგეს. ასე და გაუმართლათ, მაგრამ დღეს აღარ გაუმართლებთ. ხვალ ზეგ აღარ გაუმართლებთ. ვინ არიან? მოგმართავთ. მოხსენით კი არა და გააცვლეთ ეს ხალხი ჩემ ხელში არ ჩავარდნენ. ჩემ ხელში. პასუხი აგონ. პასუხი აგონ.